გლდანის საპყრობილეში 21 წლის მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალების მიზეზებთან დაკავშირებით სასჯელაღსრულების სამინისტროსგან განსხვავებით ოჯახის წევრებს სხვა ვერსია აქვთ. გარდაცვლილის ახლობლები ამბობენ, რომ პატიმარი ციხეში ცემით მოკლეს. ბაზაზიანს დღეს დამოუკიდებელი ექსპერტიზაც ჩაუტარდა. ნათესავები საქმეში საგამოძიებო სამსახურის ჩართვას ითხოვენ. Gdani samkurnalo datsesebulebashi gardatsvlil Mikhail Bazazians ganmeorebiti ekspertiza dges chautarda. Gardatsvlili patimris akhloblebi echoben rom Gdani tsikheshi Bazaziani tsamebis shedegada gardatsvlili. Ojekhis tsevrebi tsinastari ekspertizis pasuxs romelits patimris bulit gardatsvalebits faktsavlens arendobian. Akhloblebits ganmartebit gardatsvalebamde randomime kuris tsim sjardebuli tsikheshi sheknul saptkhebze saubrobda. ტელეფონის საუბრის ბოლოს მითხრა, რომ შეიძლება ერთი თვისმერი საერთოდ ვეღარც კი დაგირეკო და ვეღარც კი მნახოთ საერთოდ. და რომ იყო მე ეს კი აღნიშნე, რომ ფილტვების ანთება ქონდა ბავშვს და ეგეც გასარკვევია, ფილტვების ანთება ქონდა მაგ დროს ბავშვს. დამოუკიდებელი ექსპერტი გარეგანი დათვალიერების საფუძველზე წინასწარი დასკვნებისგან თავს იკავებს და აღნიშნავს, რომ გარდაცვლილს ფიზიკური ზეწოლის ნიშნები არ აღენიშნება. გარეგანი დათვალიერებით ნახეთ ჩვენ ცხვირის ზურგზე მოციტალო სუსტი მოლურჯო ელფერის დაზიანება სისხლმაჟღენთის სახით და ასევე ნაჭტევი მარცხენა ხელის ტევნის ზურგის ზედაპირზე. აი ეს ორი მცირედი დაზიანება ქონდა სხეულს. 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი სასჯელს ქსნის საპატიმროში ქურდობისთვის იხდიდა. გლდანის საპყრობილეში სავარაუდოდ ერთი კვირის წინ ჯანმრთელობის გაუარესების შემდეგ გადაიყვანეს. დღესვე სასჯელაღსრულების სამინისტრომ გლდანის ციხეში პატიმრის გარდაცვალება დაადასტურა და დაღუპვის მიზეზად გულსის ძარღვთა მწვავე უკმარისობა დაასახელა. უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე სასჯელაღსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციას არენდობა და განმარტავს, რომ გლდანის ციხეში პატიმარი წამების შედეგად გარდაიცვალა. უფლებადამცველს მსგავსი ეჭვი საფუძველს ბაზაზიანის დაღუპვამდე გლდანის ციხეში რამდენიმე პატიმრის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია აძლევს, რომელიც სახალხო დამცველმა არ დაადასტურა. ჯერჯერობით ვერ მოხერხდა დამოუკიდებელი ადვოკატების შესვლა გლდანის ციხეში, მხოლოდ და მხოლოდ ომბუდსმენის წარმომადგენლების ინფორმაცია და მე ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ნაკლებად დამაჯერებელია ეს ინფორმაცია, რაც მათ გაავრცელეს. ოჯახის წევრები მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გამოძიების დაწყებას ითხოვენ. საქმეში დამოუკიდებელი ადვოკატები ხვალიდან ჩაერთვებიან.